საქართველოს ფოლკორის ეროვნული ფესტივალის მეორე ტური გუშინ დაიწყო ახალციხიდან ფესტივალის დეტალებზე ვისაუბრეთ სტუმართან ერთად ჩვენი სტუმარი გახლავთ აზოერეთ კომაიშვილის ახალობის ფოლკორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე და ანსამ ბასიანის წევრი გიორგი გაბוניა მოგესალმებით გიორგი გიორგი ბამშიდოვის გმადლობთ ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად როგორც უკვე აღნიშნე მეორე ტური დაიწყო ფოლკორის ფესტივალის პირველი ტურის აფხულში გამართა და კონცერტები გამართება ბათუმში ოზურგეთში ზუგდითში თელოსტო કુટાઈში બોલોს თბილისში იქნება უკვე gala კონცერტი. Фестиваლის мизанзе რომ goesаупросто, то асебе заинтересовать, ту როგორ, э, исеки чатарда და гаიმართა, შედგა პირველი tour. Могаחסენებთ сана მუშავოთ фестиваლის მიმდინარეობაზე გადავიდოდე, მინდა ორიოდე სიტყვით მოგახსენოთ ამ фестиваლის შესახებ. ამას ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ фестиваლს. აა, ფოლკორის ცენტრის დაარსების დღიდან და პუტзде ეს ფესტივალი უბრალოდ სხვადასხვა სახელები ჰქონდა და სხვადასხვა ფორმატი. დაახლოებით 80 წელია, ხო? დიახ, ანუ 1936 წელს როდესაც დაარსდა ფოლკორის ცენტრი, სხვა სახელწოდებით იყო მაშინ. ეროვნული ფესტივალი იმ პერიოდიდან იღებს სათავეს და შემდეგ უკვე ტერიტორიულ განმავლობაში სხვადასხვა სახელი ჰქონდა, თუმცა ჩვენ დავარქვით მას ფოლკორის ეროვნული ფესტივალი და წელს უკემ, э, ასე ვთქვათ, ჩვენი ხელმძღვანელობის პერიოდში მეორეთ ვატარებთ, პირველად 2016 წელს ჩავატარეთ და, მ, დავიწყეთ ფესტივალი ადგილობრივი tour-ებით. მოვიארეთ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტი, ფოლკორის ეროვნულ ფესტივალში 870-მა მონაწილე, 870 მონაწილე გამოვიდა, რაც საკმაოდ დიდი ციფრია. ეროვნულ ფესტივალში მონაწილეობას იღებენ როგორც ансамბლები, ასევე ინდივიდუალური შესრულებლები, საოჯახო გუნდები, სახვით და გამოყენებიდი ხელოვნების მიმართულებით ოსტატები, ასევე ზეписტიკويرების მიმართულებით თქმელები, შემკრებნი, а, ასევე ქორეოგრაფიული მიმართულებით ансамблеები ანუ практикулат, კი? ანუ შეიძლება ითქვას, რომ მერული ფესტივალი არის წლის მოვლენა, არა მარტო ფოლკורי ცენტრისთვის, და ზოგადად, ასე ვთქვათ, ფოლკורי სამყაროს არ მე ზოგადად ჩვენი კულტურული, ჩვენს კულტურულ ცხოვრებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, წელს და ვფიქრობ, რომ საკმაო აქტიობა იყო მით უმეტეს პანდემიის პერიოდებში, ოდესაც телеქეანა гаჩერებული იყო, ორი წლის განმავლობაში ძალიან დიდი მოთხოვნაც იყო და ინტერესიც ზოგადად შემსრულებების მხრიდან, რომ ფესტივალში მიიღოთ მონაწილე რატკვაუნდა ჩვენ ყავს კომისია, დარგობრივი კომისია, რომელიც მაღალი კვალიფიკაციის კონი ადამიანებით არის დაкомплекტებული და ნაცოდათ, კოტ პირველი ტურის შედეგები საკმაოდ საინტერესო იყო. აა და აი საუკეთესოები უკვე გამოვლენ მეორე ტურში, რომელიც გუშინ დაიწყო, ჩვენ ჩვენი კომისია და ჩვენი სამუშო ჯგუფი გამგზავრა ახალციხეში, შემდეგ უკვე ფესტივალი გაგზელდება ქალაქ ბათუმში, შემდეგ ოზურგეთში გადავინაცვლებთ და აა ქუთაისის და თელავის შემდეგ უკვე დასკვნითი tourები დაიხურება ეროვნული ფესტივალი ქალაქ თბილისში. დიახ. იერგი, აი ძალიან საინტერესოა, კომპლექსური შესწავლა ხდება, ხო? ესე იგი, ექსპედიცია. თითონ ექსპედიციაზე რომ მოგვიყოთ, რამდენად საინტერესო არის ინდივიდუალური შემსრულებლების აღმოჩენა, ოჯახების აღმოჩენა, რომლებსაც მღერიან. აი, რა პროცესი არის ეს, რომ ჩაგვახედოთ თქვენს ცოტა თქვენს აღმოჩენებს. ну экспедиция это პირდაპირი გაგებით არა უფრო ეს ალბათ გადაატანითი შეიძლება მე რაღაც თქვა მაგრამ ისე რომ პრაქტიკულად ჩვენ რო экспедиცია არის როდესაც შენ მიდიხარ შემსრულებელთან და ფესტივალში ამ შემთხვევაში აქეთ მოდიან შემსრულებლები და ძალიან საინტერესო იყო ბევრი სიახლეც ახლა ფესტივალს იმიტომ რომ ბევრი საინტერესო ადამიანი აღმოაჩინეთ განსაკუთრებით მინახაზზე gauss-ის ეპისიტყويرების მიმართულებით გამოჩნდა რამოდენიმე საინტერესო თქმელი და საერთოდ ამ ფესტივალის და ზოგადად ჩვენი ფოლკლორის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის რომ ახალგაზრდები დავაინტერესოთ choseni spiroti. იმიტომ რომ გარკვეული სტაგნაცია შეინიშნებოდა, მაგრამ ამ ფესტივალმა არ ახარა რომ ძალიან რამდენიმე საინტერესო ансамбли შეკრა ახალგაზრდების განსაკუთრებით თბილისის სტურზე ეს წარმოჩინდა ერთ-ერთი მაგალითად შემიძლია მოგიყვანოთ ансамბლი ლალხორი რომელიც რომელიც ხელმძღვანელიის სახელად ლიკა ლიკა ჩვენთან ლენტეხის სალოთ პაროსკოლის მოსწავლე იყო შემდეგ გიორგი მთაძმინდელი გიორგი მთაძმინდელი სასწავლებელში ჩააბარა და სტუდენტია და შეკნა ძალიან მაგარი გუნდი და საინტერესოა ისიც რომ შეკნა შერეული გუნდი და აი ესეთი ახალგაზრდების და კომპლექტებული ensemblebi ratsmeti ikneba chvens kveqanashi es ikneba chvenisferostis zalyan kardi da es festivali ari erterti tavari platforma asevtkoat imistvis rom eset mahalgazdebma miigon monatsileoba festivalis mizani ra ari festivalis <muchos> mizani ari isro folkloris sentrba ახხოს რა რეალური ესე იგი რა რეალური სურათი გვაქვს ჩვენ ბოლკორის სფეროში რა პრობლემები არსებობს რა ასე ვთქვათ ამოცანები უნდა დავისახოთ როგორც მოკლევადიან ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში ხო? იმითტომ რომ ფესტივალი კარგად არ ნახებს როგორც სიკეთებს ასევე პრობლემებს ხო? რა და გამოიყვე თქვათ აი პირველი ტურის გამოებაში პირველი ტურის განმავლობაში გამოიკვეთა ის რომ ძალიან ბევრია სამუშაო ზოგადად სხვადასხვა მიმართულებით რა. ნუ ეხა კონკრეტი განსთან შევიკავებ იმიტომ რომ ფესტივალი ჯერ კიდევ მიმდინარეობს და დაუშვათ საბოლოო შედეგი ჯერ კიდევ არ გვაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ კარგად ვიცით პრობლემები. ეს პრობლემები არის მაგალითად იგივე რეგიონებში არსებული ансамბლები, ხო, დაუშვათ მეტრაკლებად სა დაუშვათ შეიძლება რამდენიმე ансамბლი საჭიროდეს ფორმაში შესვლას, რეპერტუარის სიმდიდრე, დაუშვათ ხალხის გაດინება ჩვენი სფერო და რაც რეალობა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ჩვენ ამ პრობლემებს ვებზოლოთ და წარმატებით აღმოფროთ მეორე tour-ზე ვისაუბროთა იმ კონცერტებზე რომელიც ეხა მეორე tour-ის ფარგლებში გამართება აი უფრო ისე დეტალურად როგორ მოგვიყვეთ როგორც ვიცით გამოფენებიც იქნება იმიტომ აღნიშნეთ თქვენ რომ ხახური რეწვის ოსტატები იიღებენ ახლავე მონაწილეობას და მათი ნამუშევრების გამოფენასაც ალბათ ნახავს დაესწრება და ათვალიერებს ამ თويرზე რა თქმა უნდა ანუ კონცერტები იქნება შერეული შერდოს გულის ხופანო მიმართველებები მიმართველებების თვალსაზრისით ესე იგი კონცერტებში მიიღება მონაწილეობა როგორც ხალხური სიმღერის ანსამბლები ასევე ქორეოგრაფიული ანსამბლები თქმელები და კონცერტ კონცერტის განმავლობაში ასე ვთქვათ სადაც ლოკაციებზე სადაც გამართება კონცერტები ასევე გამოიფინება რეგიონის მიხედვით ანუ რეგიონების მიხედვით სახვით და გამოყენებით ხელოვნების ოსტატების ნამუშევრები აი ეს მოიცავს როგორც თეკაზენ თეკაზერ კინაზე ხეზე და ასე ძალიან ძალიან ბრავალფეროვანი გამო მოსწრე გახდება ესე იგი ის ადამიანები ვინც ჩვენ ფესტივალზე guest-ობრებიან. განრიგიც რომ შევახსენოთ მაყურებელს, რომ აი დაინტერესებული მაყურებელი მსმენელი მივიდეს და დაესწროს კონცერტებს. აი, იქით ესე იგი დღეს გამართება ახალციხეში, მაგრამ სამწუხაროდ ესე ზუსტი განრიგი არ მაქვს. ბათუმი, ოზურგეთი, ზუგდიდი, თელავსა და ქუთაისში. მე მგონი ეს კი ბატონო, ანუ უბრალოდ თარიღებს თარიღებს ვერ ვაზუსტებთ, მაგრამ ოფიციალურ გვერდზე, ოფიციალურ გვერდზე ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე საიტიზე და ყველა იმ ესე თქვა ელექტრონულ პლატფორმაზე, რომელიც ფოლკוריცს გააშნია, ჩვენი კონცერტების შესახებ ინფორმაცია არის გამოქვეყნებული. ფინალს რა შეიძლება? ფინალი იქნება თბილისში, სადაც ასე თქვა, მას დასკვნითი თური სახელწოდება აქვს და მიიღები მონაწილეობა თბილისური გუნდები, ზოგადად და იქნება დაჯილდოვებაც, ასევე ძალიან საინტერესო იქნება ასე თქვა, ის გუნდები, რომლაც ფესტივალში გამარჯვებული ადამიანები მიიღებენ მე ასე ვთქვათ ამას სიურპრიზად დავტოვებ მონაწილეებისთვის და არ გამოვაცხადებ, თუნდაც ეს იქნება აა იმის შესაბამისი ამ ფესტივალის ასე ვთქვათ ნიშნულობის შესაბამისი რაც э рацугадаთ ამ ფესტივალს გააჩნია. დიახ, ის რომ ხუთ წელიწადში ერთხელ ტარდება, ეს უკვე ნიშნავს თუ რამდენად სერიოზულობით მეკიდება ფოლკორის სახელმწიფო ცენტრი, ესე იგი სახელმწიფო ცენტრი სამზადის და რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ფესტივალი. ესევე მინდა გითხოთ ანზორ ერქომაიშვილი სახელობის მრავალხმიან ნობის სიმპოზიუმზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ დასრულდა ორიოდესიტყვით რომ შეაფასოთ და ზოგადად ფოლკორის სახელმწიფო ცენტრის გეგმებზეც რომ გვითხრათ. კი ბატონო, სიმპოზიუმი ზოგადად ძალიან а, как сказать, довольно значи гонизеба фольклори სახელმწიფოцентრი цэлс консерваториастан ერთად იყო ჩართული ამ симпозиუმის ორგანიზებაში ძალიან ბევრი საინტერესო გუნდი წარსდგა მაყურებლის წინაშე. მე პირადად ვიყავი ჩართული ამ ორგანიზების აკითხებშიც ასევე და ძალიან მნიშვნელოვანია, იცით, ესეთი ესეთი ღონისძებები განსაკუთრებით, როდესაც მონაწილეობა შეიღებენ უცხოეთიდან. მონაწილეები ევროპიდან იყვნენ, ჰოლანდიელები იყვნენ, ძალიან საინტერესო შემსრულებლები. რომელსაც გამოვყოფ და ასევე ძალიან საინტერესო სამეცნიერო მოსამხნებები იყოს სიმპოზიუმის ფარგლებში ფოლკורי სა학იპო ცენტრის მიესალმება და მოხარულია რომ კოსმორატორიასთან ერთად ამ ასეთ ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებებში იყოს მონაწილეობა და ვფიქრობ რომ ზოგადად ეროვნული ფესტივალი სიმპოზიუმი და კიდევ სხვა ჩვენს მიერ განხორციელებული ღონისძიებები და აქტივობები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ მოხდეს ჩვენს ქვეყანაში ტრადიციული კულტურის წარმოწევა, პოპულარიზაცია განსაკუთრებით ახალგაზლებში და ეს სიმპოზიუმი, წლევანდელი სიმპოზიუმი, სწორედ გამოიწეო და იმით რომ ძალიან ბევრი ახალგაზ და მონაწილე იყო. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ბატონო გიორგი გისურვებთ წარმატებას და შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე და ანსამ ბასიანის წევრი გიორგი გაბוניა.